მოგესალმებით. ბიომეტრია გახლავთ გადაცემა, რომელიც სხვადასხვა სოციალური ჯგუფების, მათი საჭიროებისა და გამოწვევების ირგვლივს საუბრობს. უმეტეს შემთხვევაში ჩვენი საჭიროება გადის განათლებაზე, გადის ჯანდაცვაზე, გადის სხვადასხვა სოციალურ თემატიკაზე. დღეს ერთ-ერთ მათგანზე ვისაუბრებთ. ბიომეტრიის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნინო ნიჟარაძე. ძალიან დიდი მადლობა მოგზენებისთვის, ქალბატონო ნინო. გამარჯობათ, მადლობა მოწვევისათვის. პირველად ვარ თქვენ სტუდიაში და მინდა წარმატებები გისურვოთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, რომ ამწვიმიან დღეს შემოგვიერთდით სასაუბროდ, მზაობა გამოთქვით. ეს ჩვენთვის ერთგვარი სტიმულია და რა თქმა უნდა, გვახარებს თითოეული ვიზიტი, კომპეტენციის ფარგლებში გაცემული პასუხები და გვახარებს დამოკიდებულება საზოგადოების და მევეცდები დღეს სწორედ საზოგადოების შეკითხვები დავსვა. დავიწყოთ ალბათ სამი წლის წინ ყველაზე აქტუალური, დღეს ალბათ ყველაზე გაცვეთილი შეკითხვით, შევაფასოთ COVID-ის მდგომარეობა რეგიონსა და ქვეყანაში. დღეს მდგომარეობით მოგეხსენებათ, COVID-ი უკვე ჩვეულებრივ სეზონურ რესპირატორულ ვირუსად იქცა და ის პერიოდული მატება ან ჩვენს ირგვლივისებით სიტუაცია, რაც გვაქვს, არის ბუნებრივი, რასაც ყოველთვის ველოდებით სხვა გრიპის მაგვარი დაავადებების შემთხვევაშიც კი. დღეს COVID თავადობა აღარ არის უკვე გასაკვირი, ვინაიდან როგორც გითხარით, ზოგადად კორონავირუსები არსებობდა ჩვენ ვიდრე პანდემია დაიწყებოდა. რესპირატორულ ვირუსებს შორის ყოველთვის დაახლოებით 70% კორონავირუსით იყო გამოწვეული. ახალი ტალღის შემდეგ და პანდემიის შემდეგ უკვე ეს ახალი შტამი, რომელიც მუდმივად მუტაციას განიცდის, გახდა ჩვეულებრივი სეზონური ვირუსი და ხალხის დამოკიდებულებაც, სამედიცინო პერსონალის დამოკიდებულებაც გახდა უფრო შეგნებული. მართვა ვისწავლეთ, ვისწავლეთ პრევენცია და დიდი ნაწილი მოსახლეობის, ვისაც რაიმე სიმპტომები გააჩნია, აღარ მიმართავს ტესტირებას. ეს სიმართლე გითხრათ, აღარც არის უკვე აუცილებელი. მთავარი არის პრევენციული მექანიზმები და მთავარია ის, რომ ნებისმიერი პირველი სიმპტომის გამოჩენისთანავე, ეს იქნება ცემინება, ხვალა, ტემპერატურა თუ ასე შემდეგ, გრიპი იქნება თუ კორონავირუსი თუ COVID-ი, აუცილებელია ვატაროთ ნიღაბი და მოვერიდოთ ირგვლივმყოფებს. თქვენ წარმოიდგინეთ, გრიპზე, გრიპიც შეიძლება იმავე საშიშროების ვირუსი გახდეს, როგორც არის და არის ზოგადად, როგორც არის COVID-ი და როგორც არის სხვა რესპირატორული ვირუსები. ამიტომ ნებისმიერი მათგანი ადამიანისათვის და განსაკუთრებით ქრონიკულად მოავადე პაციენტისათვის გახლავთ რისკი. ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ, გაუფრთხილდეთ ჩვენს წინათაობას, ჩვენს შვილებს და მაქსიმალურად ვეცადოთ, არ გავავრცელოთ ვირუსი. საუბრები იმაზე, რომ არის ახალი შტამის მოლოდინი, რომ ცირკულირებს რაღაც გაურკვეველი ტიპის ვირუსი, რომელიც შესაძლოა იყოს კორონავირუსის ერთგვარი მუტაცია, არასწორია ალბათ ეს ტერმინი. რამდენად რეალისტურია ეს შეფასება, თუ ეს უბრალოდ საზოგადოების ერთგვარი შიშია ყოველი შემოდგომისას, როცა მოახლოვდებით ზამთრის სეზონს? დიახ, ალბათ ერთგვარი დამოკიდებულება, ვინაიდან ზოგადად რა ტიპის ვირუსი ცირკულირებს, ამას მხოლოდ ეპიდემიოლოგიური დატვირთვა აქვს. ამას მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის და მნიშვნელობა აქვს მეცნიერებისთვის, რა ტიპის ვაქცინაზე უნდა გააკეთონ აქცენტი და რა ტიპის პრევენციული საშუალება უნდა შემოგთავაზონ. აქედან გამომდინარე, მოქალაქისთვის და არც მკურნალი ექიმისთვის აღარ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომელ მუტირებულ შტამთან აქვს საქმე, ვინაიდან ამ კონკრეტულ შემთხვევაში ის ახალი შტამიც ჩვეულებრივ იმავე პროტოკოლს ექვემდებარება, იმავე სამკურნალო მედიკამენტებით იმართება. ამიტომ ის თუ რა შტამი გვაქვს ან უფრო კონკრეტული ლაბორატორიული პასუხი, ეს შეიძლება იმდენად დაგვიანებული იყოს, რომ რაღაც სამედიცინო ჩარევა უკვე აღმოჩნდეს გვიანი. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის მთავარია ნებისმიერი სიმპტომის დროს მოვიქცეთ ისევე, როგორც ვიქცეოდით გრიპის დროს, მივმართავდით ოჯახის ექიმს, ვესაუბრებოდით, ვიღებდით რჩევებს და თუ კი ეს ეხება ქრონიკულად მოავადე ადამიანს, აუცილებლად ოჯახის ექიმის ჩართულობა თავიდანვე არის მიზანშეწონილი და აუცილებლად ნებისმიერი ადამიანისათვის არის სავალდებულო პრევენციული ღონისძიებების გატარება და მოერიდოს ირგვლივმყოფებს. ჩვენს რეგიონში ავადობის მაჩვენებელი იკლო წინა კვირეების მონაცემებთან შედარებით, მაგალითად უკანასკნელ კვირაში იყო კვირის განმავლობაში 107 დადებითი შემთხვევა და ეს არის ჩვეულებრივზე ნაკლები, 4%-ზე ნაკლები ავადობა. დინამიკაში არის კლებადი, თუმცა გრიპის მაგვარი სიმპტომები
ჩვენს რეალობაში აქვს ადამიანებს, ეს არის დამახასიათებელი, როგორც აღნიშნე, ბუნებრივია, ვინაიდან შემოდგომა სამთრის სეზონი და უკვე გაზაფხული, ეს არის სეზონი, როდესაც ჩვენ ბუნებრივად ველოდებით ამ დაავადებების რიცხვის მატებას. ახლა სწორედ ოქტომბრის თვეში მომავალი კვირიდან ჩვენ დავიწყებთ მიღებას, დავიწყებთ გაცემას გრიპის ვაქცინის. არსებობს მაღალი რისკის ჯგუფები, რომელთათვის განკუთვნილია უფასო ვაქცინაცია თავიანთ ოჯახის ექიმებთან. ეს შემადგენლობა ისევ ძალაში რჩება, ეს იყო ბავშვები 18 წლამდე, შაქრიანი დიაბეტით, ქრონიკულად მოავადე პირები, სამედიცინო პერსონალი, ყველა ის, ვინც არის მაღალი რისკის ქვეშ, იცრება პირველ რიგში, იცრება უფასოდ. არის პერიოდულად ჩვენ წინა სეზონიდან გამომდინარე და კიდევ COVID-ის დროსაც ჰქონდა პერიოდულად კვირეული, როდესაც ყველა მოქალაქისათვის იყო ხელმისაწვდომი გრიპის ვაქცინაცია და საკმაოდ მაღალი იყო მომართვიანობა. ხალბატონ ნინო, არ ვიცი რამდენად სწორია ჩემი შეფასება, თუმცა ვფიქრობ, რომ არ არის მოკლებული ობიექტურ რეალობას. ჩვენს საზოგადოებას ძალიან უჭირს დროული მიმართვიანობა. დროული მიმართვის, დროული რეაგირების კულტურა ჯანდაცვის სერვისების მიმართულებით ჩვენთან ძალიან დაბალია. ყოველ შემთხვევაში მიასემა ჩვენება. რა არის ამის წინაპირობა, ან რა ღონისძიება უნდა გატარდეს საიმისოდ, რომ მინიმუმამდე იქნას დაყვანილი? მე გამოვრიცხავ, რომ აქ დოპის დეფიციტია დიდი ალბათობით, ეს არის რაღაც ეროვნული დონის სიზარმაცე, ან უბრალოდ რწმენა იმისა, რომ ჩვენ მოვერევით დამოუკიდებლად მთელ რიგ პროცესებს. რა არის თქვენი კომენტარი? ზოგადად მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილი თვლის, რომ ის, რაც ვიზუალურად არ გამომჟღავნდება ჩივილები და არ იქნება დამამძიმებელი და შემაწუხებელი, იქამდე ექიმის ჩარევა არ არის საჭირო. მარტივად გეტყვით, ახლა ოქტომბრის თვე გახლავთ, ზუდუს კიბოს სკრინინგის საინფორმაციო კამპანიის თვე. თქვენ იცით, რომ ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი უფასო სახელმწიფო სკრინინგის პროგრამა მუშაობს, რომელსაც უნდა იტარებდეს ჯამრთელი ადამიანი, ვიდრე რაიმე სიმპტომი გამოუმჟღავნდება. ონკოლოგია თავს იჩენს მაშინ სიმპტომების დროს, მაშინ როდესაც უკვე საკმაოდ შორსწასული პროცესია, ან მესამე სტადია, ან მეოთხე სტადია. შესაბამისად, სკრინინგი გვაძლევს საშუალებას, რომ ადრეულ ეტაპზე დაისვას დიაგნოზი და დროული მართვით 100%-იანი განკურნება მივიღოთ. ჩვენ გვიჭირს სკრინინგ პროგრამის დატვირთვა ნებისმიერი მიმართულებით. აბსოლუტურად იგივე პარალელი შეგვიძლია გავავლოთ, ვინაიდან ეს სკრინინგ პროგრამა, როგორც არა გადამდებ დაავადებებსაც და გადამდებ დაავადებებსაც ჩივილების შემთხვევაში, რაც ძალიან შემაწუხებელს ხდის ადამიანს, მხოლოდ იმ ეტაპზე მიმართავს შემდეგ ის თავის ოჯახის ექიმს. ვერ გეტყვით, ახლა ეს ალბათ მენტალური პრობლემაც არის, ცნობიერებაც გახლავთ სამედიცინო თვალსაზრისით, ცნობიერება მოსახლეობაში საკმაოდ მზარდია, უკვე ხელმისაწვდომობა ძალიან დიდია, ელემენტარულად ონლაინ სივრცეში და სოციალურ ქსელში იწერება ძალიან ბევრი სტატია და ძალიან ბევრი ინფორმაცია, მათ შორის დეზინფორმაციაც, მაგრამ რომელიც სხვათა შორის უფრო მეტად აღქმადია, ვიდრე სარწმუნო ინფორმაცია. ერთ-ერთი მიზეზი ჯანდაცვის ხარისხიანი სერვისების სიძვირე შეიძლება იყოს ამის მიზეზი. მე მაქვს ჩემი ვარაუდი, მაგრამ თქვენია საინტერესო. მე როგორც მოგახსენეთ, ახლა სკრინინგ პროგრამები გახლავთ უფასო. ოჯახის ექიმთან კონსულტაცია გახლავთ უფასო. არსებობს საბაზისო პაკეტი, რომელიც მოიცავს საბაზისო ინსტრუმენტულ გამოკვლევებს და ლაბორატორიულ ანალიზებს საბაზისოს, რაც გახლავთ უფასო. აგრეთვე არსებობს თანაგადახდით დამატებითი კვლევები. მომართვიანობა არის უკეთესი, ვიდრე გქონდა წინა წლებში. არ ვიტყვით, რომ ცნობიერება დარჩა იმ დონეზე. საკმაოდ იზრდება მოქალაქეების ინფორმაციულობის დონე სხვადასხვა დაავადებებთან მიმართებაში. რაც პრიორიტეტი ხდება გარკვეული დროის ინტერვალში, იმის შესახებ ინფორმაცია ძალიან სწრაფად ურცელდება. მაგრამ ჩვენ გვინდა უფრო მეტი. ალბათ მედიის როლიც მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მედიას, ჟურნალისტებს, სწორად მიწოდებულ ინფორმაციას და ჩვენ გვინდა ის, რომ ჯანმრთელი ადამიანი პერიოდულად იკვლევდეს საკუთარ თავს და დროულად ხდებოდეს გარკვეული დაავადებების დიაგნოსტირება, ვინაიდან, როგორც გითხარით, ეს დაავადებებია განსაკუთრებით ქრონიკული დაავადებები, რომლებიც სიმპტომს არაჩენენ, ვიდრე შორსწასული ეტაპი არ დადგება და ყველაზე ახლო ცე ჰეპატიტს ვიტყვი, მოგეხსენებათ ცე ჰეპატიტის D
დიაგნოსტიკის და მკურნალობის საკმაოდ ძვირადღირებული უფასო პროგრამა აქვს საქართველოს. ცე ჰეპატიტის დაჭვირთვაც კი, ანუ ნებაყოფლობით მკურნალობა და ბოლომდე მიყვანა, ესეც პრობლემა ხდება. და აღინიშნეს ობიექტურობისთვის, რომ ეს პროგრამა არა მხოლოდ უსასყიდლო, არამედ წარმატებულიც არის. რა თქმა უნდა. ობიექტურობისთვის უნდა აღინიშნოს, თუმცა აქვე უნდა ვთქვა, რომ როდესაც ვეცნობოდი თემატიკას და გადავავლე თქვენ სოციალურ პლატფორმას თვალი, გადავავლე ქვე პროგრამებს გულწრფელად აღმოჩნდა გაოცებული. იმ სხვადასხვა ტიპის სიკეთეების ფონზე, რაც მე ამოვიკითხე, აღმოაჩინე, რომ მქონდა მინიმალური მიზერული ინფორმაცია. ხომ არ გეჩვენებათ, რომ საკმაოდ ბევრი უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში გადავავლე თვალე, მქონდა შესაძლებლობა და დროს ამისო, და აღმოაჩინე, რომ საკმაოდ ბევრი სიკეთეა, მათ შორის უსასყიდლო, მაგრამ ძალიან ცოტას მიუწვდება ხელი ინფორმაციაზე. ძალიან ნაკლებია საზოგადოებაში ინფორმირებულობა ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ვერ ვიტყვი, რომ ეს ხარით სამხრივად მხოლოდ და მხოლოდ ერთი რგოლის ბრალეულობა ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სისტემას გულისხმობ. კომპლექსურად ვისაუბროთ, რატომ ვერ მიდის ადამიანამდე, მომხმარებლამდე, ჩვენ საზოგადოების გარკვეულ შრეში ვერ აღწევს ინფორმაცია სწორედ იმ სიკეთეებზე, რასაც თქვენ საუბრობთ. მე პირდაპირ გეტყვით, ჩვენ მე ვფიქრობ, ყველაზე მეტი ინფორმაციის წყარო ყავს სამედიცინო პერსონალი. როდესაც ნებისმიერ პაციენტს ჭირდება რაიმე სახის დახმარება და ის ამ დახმარებისთვის პირველად რგოლს მიმართავს, ეს გახლავთ პირველადი ჯანდაცვა, თავისი ოჯახის ექიმი. ოჯახის ექიმი არის ის ინფორმაციის წყარო, რომელიც უნდა აძლევდეს მას სხვადასხვა წყაროდან მოწოდებული სარგებლის შესახებ ინფორმაციას. ეს იქნება ბათუმის მერია, ეს იქნება აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო, საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო. ამიტომ ჩვენ და არამხოლოდ ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ სწორედ პირველადი ჯანდაცვის რგოლთან და ოჯახის ექიმებთან, ვინაიდან როდესაც ადამიანს უჭირს, პირველი რაც აჩვება, თავის ოჯახის ექიმს მიმართავს და მას უკავშირდება და მას ეკითხება. ოჯახის ექიმებისთვის მუდმივად, რუტინულად, პერმანენტულად ინფორმაციის მიწოდება მიმდინარე პროგრამების შესახებ, სამომავლო გამოწვევების შესახებ და მათი სარეკომენდაციო პროექტების შესახებ. ეს არის უმნიშვნელოვანესი, რასაც ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ, მაგრამ კიდევ გვაქვს გასაკეთებელი, რადგან ჩვენ სიახლეები გვაქვს ძალიან ბევრი, რაც მუდმივად ვითარდება, იხვეწება და გარდა ამისა, ეს არ ეხება მხოლოდ ქალაქ ბათუმს, ეს ეხება მაღალმთიან მუნიციპალიტეტებსაც, სადაც ჩვენ გვყავს ჩვენი სოფლის ექიმები და ჩვენ მიდგომა გვაქვს ერთი და იგივე, რაც აქვს სოფლის ექიმს, ის აქვს, რა თქმა უნდა, ბათუმის დონეზე ოჯახის ექიმსაც. ამიტომ თუმცა ფაქტია, ინფორმაცია ქალაქსა და რეგიონებში არის განსხვავებული ტემპით მიწოდებადი. კვალიფიკაციის ნაწილზე გააქვთ კითხვით ნიშნები, ოჯახის ექიმები ახსენეთ. მე სხვათაშორის აი სიამაყით მინდა ვთქვა, ჩვენი რეგიონის ოჯახის ექიმები ყოველთვის გამოირჩეოდნენ ქვეყნის მასშტაბით. გამოირჩეოდნენ იმიტომ, რომ იყვნენ განსაკუთრებულად აქტიურები ინფორმაციის მიმართ, მუდმივად გამოხატავდნენ ინტერესს და მიმღებლობა ჰქონდათ ძალიან მაღალი და ჩვენ ის ძირითადი ინდიკატორები, რაც ოჯახის ექიმის მუშაობას წარმოგვიჩენს, ყოველთვის ჰქონდა შედარებით უფრო უკეთესი ვიდრე სხვა რეგიონებს და ეს რამდენიმე მათგანი მიზეზით იყო განპირობებული. ჩვენ ვართ ავტონომიური რესპუბლიკა და ადგილობრივი ბიუჯეტი გვაძლევს საშუალებას იმისათვის, რომ ცოტა მეტი თვიზრუნოთ ჩვენი ოჯახის ექიმებისთვის, მეტი გავაკეთოთ ჩვენი რეგიონის მაცხოვრებლებისთვის და ეს შესაძლებლობა შესაბამისად მათ მუშაობაზეც აისახება. საზოგადოება ძალიან ხშირად საუბრობს მედიკამენტის ხარისხზე და საუბრობს ეგრეთ წოდებულ სააფთიაქო კოლაფს ვერ დავარქმევთ კრიზისზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში ასევე საზოგადოების აზრით არის ხელოვნურად გამოწვეული. თქვენ როგორც სახელმწიფო რგოლის წარმომადგენელი, რამდენად სწორად მიიჩნევთ ამ შენიშვნას და რამდენად რეალისტულად ხედავთ, თუნდაც დავარქვეთ პრეტენზია? რა თქმა უნდა, ეხა ეს გარკვეულ სისუსტეებთან არის დაკავშირებული, ვინაიდან როდესაც მოქალაქეს მოაქვს რაღაც ინფორმაცია, თუნდაც სამინისტროს დონემდე, ის იმ პრობლემას აწყდება იმ კონკრეტულ შემთხვევაშიც და ეს გარკვეულ ეტაპზე შეიძლება
არის რაღაც ისუსტეები, რასაც რა თქმა უნდა ჩვენ ვეხმარებით და ხელს უწყობთ ამ პრობლემის შესახებ უფრო ინფორმაციის სწრაფად მიღებაში და უფრო დაზუსტებაში. დღეის მდგომარეობით უკვე ბოლო პერიოდია ჩვენ ამ თემის ირგვლივ, როგორც პრობლემა ეს არ შემოგვსვლია, იყო გარკვეული ინფორმაცია ქრონიკული დაავადებების შესახებ მარაგის სკვატასთან დაკავშირებით, რომელსაც რა თქმა უნდა ვადასტურებთ და ჩვენ თვითონ მოქალაქეებს ასე ვთქვათ ინფორმაციის დროულად მიღებაში ხელს უწყობთ. მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ, საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო უდიდეს პოლიტიკას ასრულებს, ქმნის ქვეყნის მასშტაბით და ქმნის სტრატეგიას. ეს არის ძირითადად მოწყვლადი მოსახლეობის ჯგუფებისათვის იმ აუცილებელი და ჯანმრთელობის რისკებთან ასოცირებული საბაზისო მედიკამენტებისათვის ხელმისაწვდომობის გაზრდა. ეს არის რეალურად სტრატეგია, სახელმწიფო სტრატეგია, სასიამოვნო ამის მოსმენა. ეს გახლავთ რეალურად სახელმწიფო სტრატეგია, რომელიც და პოლიტიკა, აი ამ პოლიტიკის განმატარებელი პოლიტიკის ხელშემწყობი გახლავთ აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო და ის, რაც სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამას რჩებათ დაფინანსების მიღმა, ან რჩებათ თანადაფინანსების ნაწილში ჩვენი სამინისტრო სწორედ ამ ფინანსური რისკების მინიმუმამდე დაყვანაზე მუშაობს. რადგან მომწოდებლებს შევეხეთ, აქვე უნდა აღინიშნოს, ჩემი როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, ამ შემთხვევაში ვაძლევ თავისუფლებას, ვისაუბრო, რადგან მე თავად ვაწყდები ხოლმე ამ ტიპის პრობლემას. ეს არის უნიკალური შემთხვევა, როდესაც ჩვენ გვეძლევა უსხასყიდლოდ სხვადასხვა ტიპის იგივე ეტლები ჩემ შემთხვევაში, მაგრამ ყოველთვის მქონდა გაცდა, რომ უფრო მეტია საჭირო მონიტორინგის ნაწილში, იმიტომ რომ სამინისტროს მე ვფიქრობ, რომ აქვს ნაკლები ინფორმაცია, რა ჩაბარდა ბენეფიციარს. რამდენად გამართულია, რამდენად ხარვეზის გარეშე იყო და რამდენად სწორად მოხდა უზრუნველყოფა. ამ გულში ვფიქრობ, რომ არის ერთგვარი სისუსტე, არ ვიცი თქვენ დამეთანხმებით თუ არა, ან ვინ უნდა უზრუნველყოს, იქნება ერთად მივაგნოთ, ან უბრალოდ შესაძლოა საჭირო იყოს შეიქმნას რაღაც მონიტორინგის მსგავსი, ან გუნდი, ან ჯგუფი, ან საბჭო, რომელიც მეთვალყურეობას გაუწევს ამ ტიპის ხარვეზების მინიმუმამდე დაყვანას. როგორია თქვენი პასუხი? სხვათაშორის მაგ თემის ირგვლივ ძალიან ვრცელი საპასუხო მაქვს. პირველი დავიწყებ იქიდან, რომ სამინისტროში ძალიან დიდი რეორგანიზაცია ჩატარდა მიმდინარე წელს. ჩვენ შევქმნით მონიტორინგის დეპარტამენტი, რომელიც ითვალისწინებს როგორც ჯანმრთელობის, ასევე სოციალური მიმართულებით პროგრამების მონიტორინგს. სოციალური მიმართულებით შედარებით ნაკლებად იყო წარმოდგენილი, ამიტომ ჩვენ ეს რგოლი გავაძლიერეთ და სხვა ეკომიგრანტების პროგრამაც და მისი მონიტორინგიც ამავე დეპარტამენტში შედის. ეს მიმართულება გაძლიერდა, დაიტვირთა და უკვე აი წლის მეორე ნახევრიდან, მიმდინარე წლის მეორე ნახევრიდან, ასე ვთქვათ, სრული საბოლოო ფორმა მიიღო. რეალურად საფუძვლის მოკლებული არ არის ის, რაც მე ახლა გავაჟღერე. ძალიან დიდი მადლობა ამ პასუხისთვის. და რაც შეეხება იმას, რასაც თქვენ აღნიშნავთ, ჩვენ მე თქვენ სავარძელზე საუბრობ და კიდევ სხვა დამხმარე საშუალებებზე, მაგრამ მე ყურადღებას გავამახვილებ შანგბადის კონცენტრატორებზე, ვინაიდან ეს უფრო გადაუდებელ ჯანმრთელობის რისკთან არის დაკავშირებული და ჩვენ დამხმარე საშუალებებში შედის ესეც, რა თქმა უნდა. ჩვენ მთლიანად რადიკალურად შევცვალეთ პროგრამა და ჯერ დავიწყეთ ჯანგბადის კონცენტრატორით. თუ ეს სქემა გაამართლებს და 99%-ით ვარ დარწმუნებული, რომ ეს სქემა გაამართლებს, აუცილებლად ეს გავრცელდება სხვა დამხმარე საშუალებებზეც. ჩვენ უკვე იანვრის თვიდან ყველა ოჯახის ექიმს, ყველა პირველადი ჯანდაცვის რგოლს გადავცემთ ამ დამხმარე საშუალებებს თავიანთი ბენეფიციარების ჯანმრთელობისთვის, რეალურად ვისაც საჭიროება აქვს იმისთვის გადასაცემად, იმის მდგომარეობის შესაფასებლად და პერიოდულად ჩვენ ამ მარაგების შევსებაზე ვიმუშავებთ. ეხლა მოხდება დროებით სარგებლობაში გადაცემა და საჭიროების დასრულების შემდეგ, რასაც ოჯახის ექიმი დაადასტურებს, უკან დაბრუნება და შესაბამისად მისი ხელმეორე გამოყენება. რა თქმა უნდა, ის რაც ლიმიტირებული არის მისი ვადის დაცვით და ყველა საჭირო კონტროლის მექანიზმების გათვალისწინებით. ქალბატონო ნინო, არ შემიძლია ეს შანსი არ გამოვიყენო და არ დავსვე შეკითხვა არამხოლოდ რეგიონში, ზოგადად ქვეყანაშიც, თუმცა ჩვენ მაინც ამოვიდეთ ჩვენი რეგიონის და ქალაქის პრობლემიდან. შეზღუდული შესაძლებლობა, ეტლი სარგებლობა და სტომატოლოგიური მომსახურება. ეს არის ერთ-ერთი მათ შორის, რომელიც არის ჩემთვის და არამხოლოდ ჩემთვის, ჩემი მდგომარეობის ირგვლივ არსებული ადამიანებისთვის გამოწვევა.
არამხოლოდ ადაპტირების და შენობის ხელმისაწვდომობის ნაწილში, არამედ დანადგარების ნაწილში. და არის თუ არა დღის წესრიგში, რომ ამ ტიპის დაწესებულებებს აუცილებელ მოთხოვნაში ჰქონდეს როგორც მინიმუმ შენობის ხელმისაწვდომობა და პანდუსით აღჭურვა. თქვენ მოგეხსენებათ, შენობის ხელმისაწვდომობა უკვე ყველა ტიპის დაწესებულებისთვის, სამედიცინო დაწესებულებისთვის არის სავალდებულო მოთხოვნა. თუმცა პრაქტიკაში ამ ნაწილში ვერ ხედავთ. ამ რეგულაციის მკაცრი გაკონტროლება იქნება სავალდებულო და პერიოდულად მოთხოვნადი, ამიტომ ეს უფრო მეტად დროთა განმავლობაში უფრო მეტად სავალდებულო შესრულებადი გახდება ნებისმიერი ბიზნეს ოპერატორისთვის. თქვენ მოგეხსენებათ, ახლა ეს ნაწილი მაინც გახლავთ კომერციული ნაწილი, სახელმწიფო დაწესებულება ჩვენ გვაქვს მხოლოდ ორი დიდი საავადმყოფო და ერთი პოლიკლინიკა, ამიტომ ის მიმწოდებელი, რომელიც ფიქრობს, რომ უკეთესი სამედიცინო სერვისი შესთავაზოს თავის ბენეფიციარს, ვალდებულია დაიცვას სახელმწიფო რეგულაცია და იყოს მოქნილი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისათვის და იყოს ხელმისაწვდომი. სხვადასხვა ერთგვარი ბიზნეს იდეაც არის, რომელიც საინტერესო უნდა იყოს ჩვენი მაყურებლისთვის. ჩვენ იგივე პრობლემას წავაწყდით შეშემე ქალბატონებისათვის, როდესაც მივადექით გინეკოლოგიური სკრინინგ პროგრამების დროს კვლევისათვის და ასე შემდეგ და ძალიან კარგი ერთ-ერთი კლინიკის გახსნაზე ვიმყოფებოდით და სწორედ მან შესთავაზა ბენეფიციარებს იმაზე მეტის გაკეთება, ვიდრე სკრინინგ უფასო პროგრამას თავაზობდა და გამოიკვლია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალბატონები. ჩვენ გეგმავთ ამ მიმართულებით ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში ქალბატონებს გულისხმობ ახლა გინეკოლოგიური სერვისების გამართვას და რა თქმა უნდა სტომატოლოგიური კლინიკებისთვისაც ეს იქნება იგივე აუცილებლად შესასრულებელი საჯარიმოც ალბათ გარკვეული გონივრული პერიოდის შემდეგ და ალბათ მათი დაინტერესებაც იქნება უფრო მეტად მაღალი. ჩვენ გვაქვს პროგრამა, მაგრამ ეს პროგრამა ვრცელდება მხოლოდ 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტომატოლოგიური საჭიროებების ჩარევის ბენეფიციარებისათვის. 18 წლის ზემოთ სამწუხაროდ პროგრამა მათ მომსახურებას ამ ეტაპზე არ ფარავს. თუმცა თუ ჩვენთან მოდის მოქალაქე, რომელსაც გადაუდებელი სტომატოლოგია ჭირდება, ჩვენ აუცილებლად შევამდგომლობთ მათ აჭარის მთავრობის სარეზერვო ფონდთან. მე მადლობა მინდა გადაუხადო მთავრობას, ვინაიდან ჩვენ მათი ძალისხმევით ძალიან ბევრ მოქალაქეს დავეხმარეთ ამ მიმართულებით. თუმცა ეს ბიუროკრატიული სტანდარტების გავლა გადაუდებელი საჭიროების საზ არც ისე მარტივია უნდა შევთავაზოთ. ეს პროცესი. ძალიან დიდი მადლობა ამ პასუხისთვის და იმედისთვის პირველ ყოვლისა, ქალბატონ ნინო, აუცილებლად უნდა შევეხოთ აუტისტურ სპექტრს პლუს 18. როგორ ხედავთ მამალს? როგორ ხედავთ აი ამ ადამიანებისთვის სახელმწიფო პოლიტიკას, როლს ჩვენ საზოგადოების და ჯანდაცვის პირველ ყოვლისა? იცით რა საინტერესო ფაქტს ავაწყდე ახლა, ვიდრე წამოვიდოდი სტატისტიკას გადავავლეთ თვალი და თქვენ მოგეხსენებათ, ხელმისაწვდომობა აუტიზმის დიაგნოსტიკაზე და ADOS-ის ტესტზე რამდენიმე წელია დაინერგა ჩვენს რეგიონში და პირველებმა დავნერგეთ ეს ხელმისაწვდომობა, სრულიად უფასო გახლავთ დიაგნოსტიკაც და რეაბილიტაციაც. მაგრამ 18 წლის ზემოთ აუტიზმის დიაგნოზით ბენეფიციარი არ აკვავს. ეს გამოიწვია იმან, რომ რეალურად ის დიაგნოსტირდებოდა სხვა მიმართულებით. ჩვენ ძალიან მზარდი აუტიზმის დიაგნოსტიკა გვაქვს და რამდენჯერ ჰიპერდიაგნოსტირებაზეც კი მიფიქრია, ხომ არა აქვს ამას ადგილი. ნებისმიერი მიმართულებით სამედიცინო სფეროში ეს ტერმინი არსებობს, ყველა მიმართულებით ჩვენ ამას ვიღენებთ. ვინაიდან გვესმის არ იყო ამ დონის ინფორმაციულობა არც სამედიცინო სისტემაში აუტიზმის მიმართულებით. 26 ინდივიდზე ერთეული შემთხვევა უკვე ამ რიცხვზე ვართ დასული უკვე ამას ნერვებს. წარმოიდგინეთ, ის რაც ჩვენ დღეს სტატისტიკა მოგვდის არის აღმაშფოთებელი, იმიტომ რომ რეალურად რაოდენობა ბენეფიციარებისა ყოველწლიურად 50-ით იზრდება. დავიწყეთ 50-ით და უკვე გაიზარდეთ 300 უკვე ჩართული განსაზღვრული ბენეფიციართა რაოდენობა. ეს 300 გახლავთ მხოლოდ რეგიონები 18 წლამდე, მუნიციპალიტეტები. ამას დამატებული კიდევ ქალაქ ბათუმის ბენეფიციარები 18 წლამდე ბავშვები, რომლებიც დარწმუნებული ვარ იმაზე
კიდევ ორჯერ მეტი არიან და ისინ ეს ბავშვები გახავთ ისინი ვინც უფასოდ ხებულობენ რეაბილიტაციის კურსს. და რა ხდება? პლუს 18 იხსნება დიაგნოზი თუ ცდომილება? არა, აი მე თვითონ მაინტერესებს ფსიქოთერაპევტებისგან და ფსიქიატრებისგან პლუს 18-ს რა სთავაზობენ, ვინაიდან სამინისტროს აქვს რეაბილიტაციის პროგრამა, მოზრდილთა რეაბილიტაციის პროგრამა აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს. სხვათა შორის ეხლა დაიწყო საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო, მაგრამ ის ეხება ტრავმებს და ძირითადად სისხლძარღვოვან პრობლემების ინსულტის შემდგომ მდგომარეობას. აი რაც შეეხება აუტიზმს, ჩვენ მოზრდილთა რეაბილიტაციის პროგრამაში მსგავსი პაციენტის მიღება შეგვიძლია, რა თქმა უნდა, რომელსაც უნდა ჰქონდეს ან შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი, ან დაუშვათ რაღაც პერიოდში ვერ ღებულობს, ან გადასამწყობელი ამ შემთხვევაში სოციალური ქულა. ჩვენ მას ვთავაზობთ სამედიცინო რეაბილიტაციას იმ განსაზღვრული ქულებით, იმ განსაზღვრული პროცედურებითა და გაფასებით, თუმცა ეს არის განსაზღვრული სტანდარტი კვარტალში ერთხელ აუცილებელი სეანსების რაოდენობა, რაც მას სჭირდება შესაბამისად პროგრამით გაფასებული ტარიფის ფარგლებში. მაგრამ ჩვენ ჯერ მსგავსი მომართვა არ ვქონია. და უცნაურია. ერთი ბენეფიციარი წელს უსრულდება 18 წელი, რომელიც ქალაქ ბათუმის მერიით მოსარგებლეა და ჩვენ მზადავართ მას მოვემსახუროთ, თუ კი ის მოგმართავს, მაგრამ ჩვენ აქტიურად ფსიქოთერაპევტებთან და ფსიქიატრებთან, აი პლუს 18-ზე რა იქნება მათი რეკომენდაციები, აუცილებლად ვიზრუნებთ, მაგრამ ჩვენ ეს პროგრამა უკვე გვაქვს, სადაც შეგვიძლია ყველა საჭირო და ექიმის მიერ განსაზღვრული, ანუ ინდივიდუალურ საჭიროებაზე მორგებული სერვისის დაფინანსება შევთავაზოთ იმ ლიმიტის ფარგლებში, რაც სამინისტროს გააჩნია. თუ კი ჩვენ დამატებითი რეკომენდაციები გვექნება, რა თქმა უნდა, მოვერგებით იმ რეკომენდაციებს. მედიცინა ძალიან სწრაფად ვითარდება და განსაკუთრებით მენტალური ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ამიტომ ამ მიმართულებით ჩვენ ვალდებული ვართ მინიმუმამდე დავიყვანოთ ოჯახებისთვის ფინანსური ტვირთი. ეს მათთვის დიდი ფსიქოლოგიური ტვირთია და ამას ფინანსურიც ახლავს. ამიტომ ეს რისკები მინიმუმამდე უნდა დავიყვანოთ და ეს არა მხოლოდ მენტალურ ჯანმრთელობას ეხება, ზოგადად ნებისმიერი მიმართულებით. ეხლა დღეს ძალიან თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აჭარაში რეგისტრირებულს გულის ქირურგია ერთი თეთრი არ უჯდება. ონკოლოგიურ პაციენტს პრაქტიკულად ვფარავთ ლიმიტის ფარგლებში ყველა საჭირო მედიკამენტს და კვლევას და ფიქრია უკვე მომავალი წლიდან ლიმიტის მოხსნაზეც ან გაზრდაზეც. ამიტომ მენტალური პრობლემა იგივე გამოწვევა არის ჩვენი მოსახლეობის და ჩვენი სამინისტროსთვის და ჩვენ მზადავართ ნებისმიერ მათ რეკომენდაციას დავეყოთ, რასაც სპეციალისტები მოგვაწვდიან. ძირითად შემთხვევაში ვისაუბრეთ არერთ პროგრამაზე, ვისაუბრეთ სხვადასხვა სიკეთეებზე და მეგ უფრო ვაღიარებ ამ სიკეთეებს და მადლიერი ვარ. მაგრამ აქვს ერთი კითხვა და ვფიქრობ, რომ ეს კითხვა ობიექტურია. ვის უსმენს ჯანდაცვის სამინისტრო, როდესაც პრიორიტეტები დგება, როდესაც სხვადასხვა ტიპის მოწყობილი ჯგუფების მიმართულებით ვსახავთ გეგმას, სამომავლო პერსპექტივა ისახება თუ ბიუჯეტი იწერება, რა არის ამ შემთხვევაში ლოკომოტივი, ვისი ხმა არის მნიშვნელოვანი და რა ტიპის ფორმატია ეს, იმისო რომ თქვენთან ჩვენი ხმა მოვიდეს და ვიყოთ მოსმენილი და გათვალისწინებულები? პირველ რიგში მოქალაქის, თუ დამიჯერებთ ძალიან გულწრფელად გეუბნებით პაციენტის, იმიტომ რომ არ ვიცი ახლა ნებისმიერი მოქალაქე ჩვენგან, ჩვენთან და პირადად ჩემთანაც მოსული, ჩვენ უარით არ გაგვისტუმრებია მიღებაზე, ყოველას ვღებულობთ, ყოველას ვუსმენთ, ყოველას ვესაუბრებით და სამინისტროს ადარე როგორ დგება პროგრამა? პროგრამა დგება რისთვის მოგმართავს ყველაზე მეტად მოქალაქე. თუ კი პრობლემა არსებობს, ჩვენამდე უნდა მოიტანოს ნებისმიერმა პირმა. ან მიმართავთ შემდეგ სამედიცინო დაწესებულებებს, რის გამო მოგმართავთ, გადახდის უუნარო მოქალაქეები და რის გამო დგება პრობლემა. ამ მიზეზების იდენტიფიცირება როცა ხდება, უკვე ამის მიხედვით ჩვენ შემდეგ ასოციაციებთან ვიწყებთ საუბარს და შემდეგ პილოტს ვქმნით, რომელიც არის ვიწრო ჯგუფზე მორგებული. შემდეგ ეს საჭიროება როცა იტვირთება და აი როგორ დაიწყო უშვილობის დიაგნოსტიკისა და მკურნალობის პროგრამა. ინდიკატორი სტატისტიკა. ეხლა მიმდინარე წელს ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა. უიშვიათესი დაავადებით ორი ბავშვი, ერთი ოჯახიდან ორი ბავშვი გახდა დიაგნოსტირებული, რომელთა დიაგნოზი იმდენად იშვიათი იყო, იშვიათი დაავადებების ნუსხაში არ შედიოდა, რასაც სახელმწიფო აფინანსებდა. აი ამ დედამ, როდესაც სამჯერ მომმართა და უკვე
ყველანაირი რესურსი იყო ამოწეული, მთავრობაც დაგვეხმარა პროგრამითაც გაუშვით. აი ჩვენ შევქმნით შემდეგ პროგრამი იმისათვის, რომ ეს იშვიათი დაავადება დაგვეფინანსებინათ და შემდეგ წლებში ამდენდას იგივე ბარიერების გავლა არ მოსწოდა. ანუ ეს პროგრამა დგება, ნებისმიერი პროგრამა დგება მოქალაქის მიერ მოტანილი საჭიროებების გააზრებით და შესაბამის სპეციალისტებთან, შემდეგ ამის გავლით და პილოტით და მოწყვლადი ჯგუფებით ვიწყებთ და შემდეგ ნელ-ნელა ფართოვდება. აუცილებლად უსმენთ კიდევ სამედიცინო პერსონალს, რომელიც ჩვენ და კლინიკებს, ვინაიდან კლინიკაში ყველაზე მეტად ჩვენ დავდივართ, ახლა თუ კი თქვენ დააკვირდებით, ყოველთვის ყველა თვეში რომელიღაცა დიდ კლინიკაში გვაქვს საინფორმაციო შეხვედრა და ვისმენთ მათგან ინფორმაციას, რის გამო ყველაზე მეტად მიმართავს მოქალაქე გადახდის უნარო და რის გამო აქვთ მათ პრეტენზიები და შემდეგ აი ამ პრობლემებს ვიწერთ და ვცდილობთ, რომ ეს პრობლემები მინიმუმამდე დავიყვანოთ. დღეს ჯანდაცვის სისტემაში აღარ არსებობს მსხვილი გამოწვევა, რომელიც ფინანსური რისკის წინაშე დგას, მხოლოდ ფინანსურის. ასეთი მსხვილი გამოწვევა ნამდვილად არ მეგულება. ძალიან დიდი მადლობა, ეს არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ჯაჭვის ამისათვის, რომ ძალიან წარმატებული იყო თქვენი საქმიანობა, თქვენი უწყვეტი საქმიანობა და ყველა ის სიკეთე, რომელიც გამიზნულია საზოგადოებისთვის, მივიდეს რეალურად საზოგადოებამდე. უღმესი მადლობა ძალიან გულწრფელი საუბრისთვის. მაყურებლებს შევახსენებთ, ხალბატონი ნინო ნიჟარაძე გახლავთ ბიომეტრიის სტუმარი, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის.